რა აქ გრძელებია, რაღაცნაირი. გია ბათინგია, იცი. ე ბიჭო, გეიზარდა. ნურსულთან აწი ნახე შენ ჭერა. რა კაი და. ანუ შენ ცალს არ იგე, ხო? არა, ცალი რა, ჩემი საკადრისია ორი. ე გეიზარდა. მოლად. ო, ეს უკვე კაი დასამარილებელი. ჩვენ სამშობლოს გოუმარჯვებთ. თევზი მოდის ღელესა. რა ქვია ამ თევზს დაწერეთ ება. ნადავლ განახებთ ახლა და ო, აქაც კაი გაჯდა რაღაც. არის ნანინა. კარი ღრიალებს დილა ადრეა, თერჯიკო და გრიგოლა ადრე გადიან. თერჯიკო არეკლამებს თავის Facebook გვერდს, Facebook ჯგუფს, Instagram-ს, TikTok-ს, ყველაფერს, სადაც თერჯიკოა ნახსენები. და რაც მთავარია, თერჯიკოს ინტერნეტ მაღაზია, terjiko.com. გადადით და ისიამოვნეთ. აბა თქვენ იცით, გამეიწერეთ არხი და უბერეთ ბებერი ზილებივით. მაგარი ნანინა ვიდეოა. თერჯიკო არის ისეთ ადგილას, სადაც არ ყოფილა ადრე. ეგ სად ვართ? სიონზე, სიონზე. აგერ ბიჭები. იულა. ვაჟიკო. არის ნანინა ვაჟიკო? იქნება ნანინა. იქნება ნანინა. შამაიაზე ვართ მოსული და ხრამული თუ გამერია, კაი ბიჭი იქნება. ბადრი. გია არის ეგერ და მამუკა მოვა კიდე. მიდის კორმების ზელვა. მე გარტყმაში არა ვარ, რა ფერი ჯირება, ახლა რა უნდა მასწავლონ ბიჭებმა. აბა წევიდა გუგუნი. არის ნანინა. დაცხა ბიჭო. ეგ. ეგ რა ამისთვის ქონდა ნაყიდი ეს ჯოხი. 3:60 სიგრძე და 60-მდე ტესტი. აბა. უშუათ ახლა ჩვენ. რა გვინდა? იმან როცა საიდუმლო იმედი უკვე მე ჩემმა სასძოლებულ შო. მე შერეული და კოპტანი. ნუ რა ცივია წყალი. აი ასეთი მონტაჟი, მე სპეციალური იგია. ქაფი აცხი. გვარეიბლან 21 მეტრიანი პოვადოკი და ასეთ ნემსკავი. აი რა დავკორმობ და ჩავტენი კორმას და დურ. კორმა არის. ერთი ცალი აპარიში და ორი და გუგუნი. ერთი ცალი აპარიში. ოჰოჰოჰოჰოჰო. ძალიან კარგი დარტყმა ქონდა. არის ნანინა. ანუ მაგი ვარდნის დროს ურტყავს, ხო? ხო, ეგრე. შენ რა ქერით, ა მოიცი? ხო. 1 3 4 ჯერ რო დაკვებავ. ხო. როცა დაკლიფსე ის ადგილი მოინიკე. დაკლიფსული მაქვს. ხო და ვსიო მერე აღარ უნდა. აჰა. საკვები არ ჩაღარ. აჰა. აა. არის ნანინა. ე, პირველს გოუშვებთ. ბიჭო, რაც ხა გამომივიდა. ეჭირე თემო. აა? ე. ახლა უნდა გავშალოთ ეგი, რადგან დაიწყო ჭერა. ეი, ამას სანამ არ ავავსებ, არ ვიდივარ სახლში. ორი დღე. ე, მოვკალა. ზაღ. არის ნანინა. ე, მოვსვე. არ არ ვიცი. გამომუღამე მგონი. გამაი. მწერა რომ უყვარს რა მისი ბრალია, როცა ნანინა კაია.. ხანდახან თუ არის ე? არის ნანინა. უი. რაღაც და შეშინებული შამაიები, ახა. მერე გამოდის დიდები, ხო? რა დაკვებაც უნდა, ხომ რა? ანუ ერთ წერტილს რო დაკვებავ, იქ მოდის მერე, ხო? შაორზე კაი აქვს სულ არ კვევ ქარი, მაგრამ მისი სული ცოცხალი არის, ყოველთვის იძახის. ე, პატარა. პატარები გულშვათ ხოლმე, რა, გარჩევა უნდა. გულში ცეცხლი, ხელში ძალა. ოპა! რაღაცა კაი დაქვს. არ გაძღეს, ა ხო? რო ფერ ჭიდაობდე, გვერდზე გამევედო, უარმა. არა, ვიშ. ზე ახლოში რო დაუკვირდი პატარებია უფრო. ვა, საღოლ რა. სად გადევიღო, ვეღარ გევიგეს. უი, გია ბათინგი ვიცი. ალა. ეს არის ბატონო თერჯოლის ხმალი. ვანახე გია. ალა. ე, გეიზარდა. ისე იმის დედა არის, მე მგონი მათ. ო დედიკონა დედა. ო, ეს უკვე კაი დასამარილებელი. ო. აჟურა, რა დუბლებს უბერა, სულ. აჰა. დავშალოთ, მაგიდა პატარა წავკრაცო და წავარდნო ხუთოჭირი. რა ვარდნა გეხარდება, წევი? აწინახე შენ ჭერ? აა. მოჩორო და ილოცე. ვინ უნდა დავლოცოთ? ა? კონიაკი ჩავარტყა, ბიჭო. ასე, ხო, რა შეხედე? ის. ასე. მადრი არც წასაყვანი. მოდი ეს გახსენე რა. ვის ეუბნება დეი. ვერ გახსენე. ჭირება ნელ-ნელა. ეწე იღებს ახლა ჩვენ სადაც. ე ყვავი არ არის? ყვავია, ხო? უი, ეს ნოკი. რამდენ თევზს იჭერს, იცი? ჩვენ სამშობლოს გვეუმარჯოს. დაწყებული აქედან. გაუმარჯოს ბიჭო, გაუმარჯოს. გაუმარჯოს აქოურობას. კეთილი იყოს ჩვენი ფეხი. სიკეთის მომდანი და რა ვიცი, ჩვენ საქართველოს გვეუმარჯოს. არის ნანი. ტყუილ არ მოდი ბიჭო. გაფრთხილდა შამაია. არის. ჯონი ჯეხვაშვილის აღარ არის ღმერთმა გაგვინაცვლოს ყველა. ეიხარეთ. ჩვენ დიდხან ვიყოთ ასე ერთად ვითევზაოთ. რო ვატაროთ და ყოველთვის მოვიგონიოთ ის წყვილი და გემრიელი ხალხი გაუმარჯოს და ყველა მოთევზავეს გაუმარჯოს, ვინც არის მას. რო არის განლაგებული ყველას წარმატება ვუსურვოთ, რა თქმა უნდა. ე, ყველას გოუმარჯოს ახლა რა, ამათ დამატებით ყველა რიბაკებს გოუმარჯოს ყველა ჩვენ დამატებით. რამდენი? ჯანმრთელობა გქონდეს, თევზაობის სურვილი რო გქონდეს თან. ეიხარეთ. პურის ჭამა გამოგვივიდა გემრიელი და ახლა გაგრძელდა თევზაობა. პერერივის მერე დაკორვა დაჭირდება მე ვარ. აი, ახლა დავკლიფსავ. ნუ იგივე ერთ და იგივე ადგილას ჩავაგდო. აი, ამ დავკლიფსავ. აჰა. ნუ, დაკლიფსული. ნურსულთან არის ნანინა. თერჯიკო და გრიგოლა ადრე გადიან გული. გემრიელი შამაია. ერთს კიდე დავკორმავ ახლა. და რაღაც არის. აჰა. მე შენ ცალს არ იჯერ, ხო? არა, ცალი რა, ჩემი საკადრისია ორი. მდინარე ეძახის თითქოს სცენა შაორი არაგვის გუბი და სენა თერჯიკო. თერჯიკო ზეპაში და გარში. დაიმევე წერტილში. ე ბიჭო, გეიზარდა. უ რა აქ გრძელებია, აბ რაღაცნაირი. გურიაში რო ვიჭერთ, ამხელა რო აი მსუქანია, მუცელი აქვს. უფ, კაი ბიჭია ბიჭო. ალაზანზე დიდებია. ყოველთვის იძახი სარე. არის ნარინა ყო ძინვარ კაი ნარინა ისე ორი ნარინა არის. ხელში ძალა მეგობრებთან. ე რა ჯანდაბა, ავი. გამბუზია თუ რა არის? ღომ-ღომას გავს. თერჯიკო ზეკვაში და კარში, მაგი და გრიგოლა სულზეა ნავში, სპინინგის სანგესი ხელში. ოხ, შენ გენაცვა. თერჯიკო უბრალო მეთევზე კაცია, ნეტავი ბუნებად გარემოდ მაქცია, კაია, კაია, კაია. მერე ვისვრი კორმას გარეშე. ეხე. ვარდნა სართლი და ჰაერში იღებს. ვარდნაზე იღებს. აი რა მინდა. ნურ სულთან ნაზარბაევ, მოდი აქ ბიჭო. არის ნანინა. ე გუმბო გეიშით, ე გუმბო. გამეიხედე ბიჭო აქ. აბი აუ დავხტივარ ერთი საათია. აგერ ბიჭო გამოდი. ვაი თქვენ პატრონ. სად აყიალობთ ბიჭო, სად? მარგა. რა ვარ რა ჩო? აი ბიჭები ჩემი ძმები არიან სულ ყველა. მე ხარ ძამ? აა ნელ-ნელა. რა ქენით იქ? რა ორ-ორს იჭერენ, რა გვინდა? რას დამაღა დუბლები მოდის, მე ჩვეულებრივ. იქი ძალიან მღვრია არის რა იური და ძალიან საშინელი ისე. რა ხარ კაცო? რა შო? საიდან მოხვდი აღარ, რა გინდა, აღარ, რა გაღვაჟება რა გაუმარჯოს. გეიხარე. ე გუმბოსნავი რა ვარი ბიჭია, შევედეთ. არე ნანი. სერიოზული ბიჭი. ასე ხო სტყორცნი ასე დაკლიფსული მაქვს თან ერთ წერტილი. ეხლა ვარდნაზე რა შოვა წვერს დაუკვირდი. აი ეგრევე უკავ. ვარდნაზე შოვა, წვერს დაუკვირდი. ე? ჩემიდან გავლა ხო რა. გუნ გამალახიებ იმას. რა სპინინგი? ბიჭო, გიჟია შენ. ბაზარებია, მაგრამ არის რა. შეხედე გუმბო. აა ეს აღ გადამეხლართ ჰაერში თუ არა? აქეთ უნდა წამოსულიყო. ხო ხვდები ახლა პრინციპს? ე ძამია, ამას ქვია ნანინა. ისე იგრძნობა ცოტა მოზრდილაა შედარებით. ჯერ ყველა მეათე ჩაგდებაზე კორპს უყოლებ. სტანდარტები მოდის. რას ერჩი ახლა ამას? რას ჩალი? არი ნანინა. კაროჩე რა. ხო ხედავ რა დღეში ვარ ბაჩო. თევზი მოდის ღელესავი და 95%-ს აქვს ძმაო ქვედა ყბაში გამოდებული. პატარები მოდის, პატარები. მანახე იქ. მონტაჟი, აა, ვოლფრამი ხუთიანი. არა, ოთხიანია, წავედი ახლა მოდიყავ. ე ახლა წერტილიდან თევზები უნდა ვასვო. აგერ მიდი ახლა, ახლა შორს არ წახვიდე. წაყოლ ვაჟუნა, მანახე? კაი ბიჭი. ო, აქაც კაი დაჯდა რაღაც. დაკვებას აზრი აქვს თუ ყველგან მოდის? ყველგან მოდის რა, საკვებურის გარეშე გვერდზე რო ვისწოლო. ჰა? არა, ყველგან არის. არა, ნახევარი არის. ნახევარს ცოტა უკლია. ეხ რამული რატო გაჩერდა? რამხელა კარასია ჩემ. აპარიშზე ხო გია? მალადე. კაროჩე 10 ჩაგდები და 8 ღერი მომყავს რა. რა შევიქენი ასეთი დოუნდობელი გუმბო. არის ნანინა. ე ბიჭო. აბა რა გითხარი ბიჭო. მე შენ მე მგონი გადაარყავ რა. მეგობარო, აი აი. არის ნანინა, გუმბოსთანაც არის ნანინა. ე? შენ მეგობარო დაგვიწყე. ვაჟუნა უბერავს ბებერი ზილივი. შეხე დუბლები მოდის სულ. ე ისი რო გადევიჭირე ისე ბიჭო. რა ქვია ამ თევზს დაწერეთ ება ის. იცი რა მაგრა იკბილება? ო აბა ხორცს მოგაჭამს. გეუბნები. ე სად წავთქნათ ე? ნა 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 ნი ნა ნა ნი ნა. არი ბიჭო ნა ნი ნა. მოდი აგ. ვაი. ე რა არის? ვიღაცის ტივტივად ევიჭი. რა ქვია? ვანკასა. არის ნანინა, არის. გეხუტუნე გულში. ე. რო დასვი ეს. ვარდნაზე, ვარდნაზე. კაი სტილია, კაი. საინტერესო. კი ეგ ვერ არის ამ ჯანზე, მაგრამ. ე, გვერდზე მიაქვეწე კიდე. ე? არის ნანინა. არის ნანინა. არა, კაი ზომა. მეც კაი დავიჭირე, ეხლა. ეხლა მე დავიჭირე. არ ვიცი რამდენი თევზი ახლა იქ. ჰა? რა ტვინივი? ვაი რო დაარტყა, ხო დაუპაცეჩკე და იმ კორმის დროს დაუპაცეჩკე. ო? აი ბიჭი. აი ბიჭი. აი რო ბიჭი. შეხედეთ რა ფერი დავამოღარე რა. ძაბრას ხო ვაკეთებ. ჩავარ. ეს რომ მოხვევ და შეხედეთ, რა ესე იგი მაქვს ჯოხი, ე? ჰა? ეს წვეტზე უყურებ. ე? რა? არის. მოკლედ, ფერს რო გაწევ, უფრო გრძნობ. მე მგონი არ გაწევ. აი. ე, ჩემო. საღოლი. რა კაია ბიჭო. არის ნანინა. კაი უნდა იყოს. რა კაი რაღაც. ო. ო. ხრამული. რა მული ჯუარნა ღურა გაპეყილია ბიჭო. ერთ წოლს და ყველე. მოდიან თითქოს ლომივით, თერჯიკოს სტიქია წყალია. მწერა რომ უყვარს რა მისი ბრალია, როცა ნანინა კაია, ხანდახან თუ არის ბრალია. მდინარე ეძახის თითქოს სცენა, შაორი არა გვიძგუბი და სენა. თერჯიკო, თერჯიკო სეტყვაში და კარში, მაგი და გრიგოლა სულზეა ნავში, სპინინგის ანკესი ხელში, რა არის გლახა ჩვენში. თერჯიკო სეტყვაში და კარში, მაგი და გრიგოლა სულ ნაგავი არ დატოვოთ ხოლმე, ნაგავი. აგრე წასვი. ივალა ყველაფერი და ის შენი რა მნიშვნელობა. მოვრჩი გია. დავრჩეთ თუ გინდა? დავრჩეთ თუ ნადავლს განახებთ ახლა და მოგეშინეთ. გიას ნადავლი. გიას ნადავლია ეგ, რამდენი. თერჯიკო სეტყვაში და კარში, მაგი და გრიგოლას. აზა. აა. არი ნანინა. თერჯიკო უბრალო მეთევზე კაცია, ნეტავი ბუნებად გარემოდ მაქცია, კაი. ბაი ბაი, დავამთავრე. ეს რაც იყო ყველაფერი. აღარ ჯერა. ჯერა იყო სერიოზული. იულა მიჩაჩ. გია ინტერვიუ რა. გია ინტერვიუ. აღარ შემიძლია დე მოდი გამიწიე. კარგად გამოწერეთ, გამოწერეთ.